Radio Fortuna's Ether-ში არ აკურს. ეკასე ათაშულთან ერთად. Mașase, salamșudovi, sakavaton Maia, mașudovi, monacileu, gadacemași, da, mostoret, karasini, abașidzi, șahodraze, saubrit, psur, stavic, od, kontal, saubari, etetim, tavari, sakitri, șahodraze, orietus, tertmet, ischel, șakruleba, sakatul se deruse, ciori, sabaju, administrire, bis, davac, obis, monitoring, ișe, sahab, gapom, da, ischel, șakruleba, da, amhel, șakruleba, bis, șems, ruleba, ciori, cari, uli, compania, aris, arceuli, romema, sakatul se deruse, ciori, stuitevis, gadazidis, monitoring, unda, აწარმოოს. ჩემი კითხვა კი ასეთია, ქავიწონე მაია. Ფიქრობთ რომ ეს საკითხი ამ ფორმატში განსახილველი საკითხია, ანუ არაფორმალურ საკითხებს შორის გადის და ხომ არ ფიქრობთ რომ არის ხდება ერთგვარად ჟენევის ფორმატის ჩაჩოჩება, ასე ვთქვათ? Მოგესალმებით, თქვენი კითხვა ძალიან ვრცელია და ძალიან ვრცელ პასუხს მოითხოვს, ამიტომ 1-2 წუთი მე მზათვარ ამ შეკითხვაზე ვუპასუხო. Თქვენ სწორად გააკეთეთ აქცენტი, მართლაც არის საშიშროება იმისი, რომ ჟენევის მოლაპარაკებებს საფრთხე დაემუქროს. Მაგრამ არა იმიტომ, რომ ამ ხელშეკრულებაზე იქნება ლაპარაკი აბაშიძე კარასინის შეხვედრაზე. Თავისთავად ამ შეხვედრის მანდატი, როგორც ჩანს, უკვე არის გაფართოებული. Ჩვენ ბატონ აბაშიძეს დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრიც კი ვუწოდეთ, დანიშნული დე-ფაქტო პრემიერის მიერ, რადგანაც იგი აშკარად ბოლო ერთი კვირის მანძილზე გასცდა თავის უფლებამოსილებას, გასცდა თავის მანდატს და დაიწყო კომენტარების კეთება ისეთ საკითხებზე, რომელიც ნამდვილად არ არის მისი მანდატი. Რა შეეხება თავად ამ ხელშეკრულებას, ეს ხელშეკრულება არ არის განსახილველი საერთოდ ორმხრივ ფორმატში. Ეს არის ხელშეკრულება, რომელსაც ჩვენ განვიხილავდით და სხვადასხვა ფინანსთა სამინისტრო იყო წამყვანი ამ ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებებში შვეიცარიის მხარესთან. Რუსეთი ასევე შვეიცარიის მხარეს ელაპარაკება ამ ხელშეკრულებაზე. Და ჩვენ ხელი უნდა მოუწეროთ შვეიცარიულ მხარეს, რუსეთმაც ხელი უნდა მოუწეროს შვეიცარიულ მხარეს და შემდეგ ეს შვეიცარიული კომპანია უკვე შეუდგება თავისი საქმიანობის შესრულებას. Ასე რომ ეს საკითხი საერთოდ არ არის განსახილველი ამ ფორმატში, არც სხვა რომელიმე ფორმატში. Ამ საკითხში, როგორც გითხარით, წამყვანი ფინანსთა სამინისტროა, რადგანაც ტექნიკური მხარე მას ეკუთვნის, მაგრამ საგარეო, როგორც პოლიტიკური უწყება, რასაკვირველია, იყო ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თანამომლაპარაკებელი ამ პროცესში. Ეს საქმე მიყავდა ბატონ დავით ზალკალიანს საგარეო საქმეთა სამინისტროში და ეს ფაქტიურად არის საგარეოსთვის ამ თემის ასევე ჩამორთმევის მცდელობა, ისევე როგორც ბევრი სხვა თემისა, როგორც მე ვაკვირდები ბოლო პერიოდის განმავლობაში. Ეს რაც შეეხება იმას, თუ რამდენად შეიძლება ხელშეკრულების საკითხი იყოს აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებების თემა. Ხოლო რაც შეეხება ჟენევის მოლაპარაკებებს, მისი საფრთხის ქვეშ დაყენება, როგორც ჩანს, ასევე არის მიზანმიმართული პოლიტიკა, სხვას ამას მე ვერაფერს ვერ დავარქმევ, რადგანაც უკვე ვატყობ, რომ ჟენევის მოლაპარაკებებს ნელ-ნელა აცლიან მნიშვნელოვან ელემენტებს და თუ იგი ამ ელემენტებისგან დაიცალა, მაშინ რუსეთის ინტერესში არის, რომ ეს მოლაპარაკებები შეწყდეს და ასეც მოხდება, თუ კი მისი ძირითადი ელემენტები გადმოინაცვლებს აბაშიძე კარასინის ფორმატში. Ანუ, ქავიწონე მაია, თუ სწორად გავიგე, დავაკონკრეტებ, თქვენ ამბობთ, რომ რუსეთის ინტერესებში შედის ჟენევის ფორმატის, თქვათ, ასე ვთქვათ, ჩაჩოჩება და აქედან გამომდინარე აბაშიძეს აძლევენ უფრო მეტის უფლებას, ვიდრე მის მანდატში არის. აბაშიძეს ხელისუფლება ასრულებს, ხელისუფლება აძლევს მას უფრო მეტის უფლებას, არ ვიცი, მოტივაცია ჩვენ ამისი არ მოგვისმენია, არც ოფიციალური განცხადება იმის თაობაზე, რომ ამ ფორმატ ემატება სხვა თემები, გარდა იმ თემებისა, რომლებისთვისაც იგი შეიქმნა. Ეს იყო, თუ გახსოვთ, სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები, ტრანსპორტი, ჰუმანიტარული, სპორტი, კულტურა და ასე შემდეგ. Აშკარად გაცდა ამ თემატიკას უკვე ზურაბ აბაშიძე, რაც მე მაფიქრებინებს, რომ მიზანმიმართულად ხდება ამ ფორმატის გაფართოება და ეს აუცილებლად გამოიწვევს ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატის დახურვას. Radio Fortuna's Ether-ში არ აკურს. ეკასე ათაშულთან ერთად. Mașase obrundevit pirdapir eterši da vapirept saubars Larze, sadats ar unda iqot transportši, magaziaši, kuchaši, samsakhurši, sakhši, moklet qualgan Larze saubroben. Sazogadoebam, romelmats irtsmura, rom metnaklebat sakhmtsipo sheikna, sazogadoebas, romlis udides natsils varli aks, sazogadoebas, romelsats gadzurebu tskhovrebaši, kide upro tskhovrebis gadzureba mdzime tatsoeba, socialur panikaši vardeba.
მივდივართ თუ არა აქეთკენ, თუ ვართ უკვე აქ, არ ვიცი, ამას გავარკვევ ჩემს სტუმართან ერთად, ექსპერტი ლევან კალანდაძეა, ჩემი სტუმარი, საღამოშვიდობის მოწონება ლევან. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს. მთავარი კითხვა, რომელთაც მინდა რომ დავიწყო დღევანდელი გადაცემა, ეხება პროგნოზს. ეს ორი დღეა მეტნაკლებად სიმშვიდე გვაქვს და შენარჩუნდება ეს სიმშვიდე თუ მაინც ისე გაიქცევა ლარი თუ პირიქით რო გამყარდება. თქვენი პროგნოზი როგორ არის, როგორია ამ ლარის კურსთან დაკავშირებით, რას გვეწყოდით? Ну, მართალ ბზანებთ, ბოლო ორი დღეა და მათ შორის დღევანდელი კურსის იძლევა გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ол შემთხვევაში გარკვეული სტაბილურობის მიმართულებით გარკვეული განაბიჯები იდგმება. ბუნებრივია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რყევა შეჩერდება და ლართან ლარისას ვთქვათ, მერყეობა აღარ იქნება და ძალიან სტაბილურად ერთნიშნულზე დაჯდება ლარი, მაგრამ აქ ყველაზე მთავარია, რომ რყევის ამპლიტუდა იყოს მაქსიმალურად მცირე და ასე ვთქვათ, ტენდენციური ზრდა დი ხასიათი არ მიიღოს, იმიტომ ეკონომიკაში ყოველთვის მთავარი არის ტენდენცია და არა დროის მოკლე რომელიმე მონაკვეთში დაფიქსირებული ნეგატიური თუ უარყოფითი მაჩვენებელი. ყოველთვის ყურადღება უნდა მივაქციოთ ტენდენციას. ტენდენცია ბოლო პერიოდში საკმაოდ ნეგატიური იყო და ყოველთვის როცა ამ კითხვას სვამენ, რაც ახლა თქვენ დასვით, ამაზე პასუხი არის ასეთი: თუ არ გამოსწორდა ის ფაქტორები, რაც განაპირობებს, მოდით ასე ვთქვათ, ლარის ავადობა, ბუნებრივია თემა ყოველთვის აქტუალური და ყოველთვის ცხელი იქნება და აქედან გამომდინარე აქცენტები უნდა გავაკეთოთ იმაზე, რაც საბოლოო ჯამში განაპირობებს ლარის არასტაბილურობას, რამაც გამოიწვია ლარის დევალვაცია და საბოლოო ჯამში გააჩინა ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი ნეგატიური რისკი და მოლოდინი. მარტივად რომ ვთქვათ, და მსმენელისთვის რომ კარგად გასაგები იყოს, ახლა ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ბოლო პერიოდში ლართან დაკავშირებულ თემებზე და მე ხუმრობ კიდევაც ამ თემაზე, რომ მოსახლეობაში მონეტარული ცოდნის და მათ შორის მონეტარული ინსტრუმენტების გამოყენების შესახებ ინფორმაცია უბრალოდ იმდენად დიდია, რომ ყვილი რომ ძგინდოდეს, ვეღარ მოატყობ. ყველამ ყველაფერი უკვე ძალიან კარგად იცის. ქვეყანაში საბოლოო ჯამში ლარის წონასწორობას განაპირობებს ის, თუ რა რაოდენობის ვალუტა შემოედინება ქვეყანაში და რა რაოდენობის ვალუტა გაედინება. ანუ საქართველოს საგადამხდელო ბალანსში აი ეს ლარის და დოლარის მასის აღდგენა, წონასწორობის მასის აღდგენა ამ ეტაპზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გვაქვს გაუარესებული ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებელი, მნიშვნელოვნად შეგვიმცირდა ექსპორტი. ანუ ის რაცაც მოაქვს ქვეყანაში, შემოაქვს ქვეყანაში დოლარი და მნიშვნელოვნად გაგვეზარდა იმპორტის მაჩვენებელი, ანუ ის რასაც გააქვს ქვეყნიდან ვალუტა. აქედან გამომდინარე, ქვეყანაში, ისეთი ტიპის ქვეყანაში როგორც საქართველო და რომელშიც სამომხმარებლო მოხმარების 70% იმპორტირებულ პროდუქცია იზრდება მოთხოვნა დოლარზე. დოლარზე მოთხოვნის გაზდა პირდაპირ ნეგატიურად აისახება ლარის მყიდველობაში ტუნარზე და ამას კიდევ განაპირობებს, ამ დგენელს კიდევ განაპირობებს ძალიან ბევრი ფაქტორი, მათ შორის ის ფაქტორები, რომელიც რეგიონში ჩვენ სამეზობლო მთავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ვითარდება, იგივე რუსულ-უკრაინული კონფლიქტი, მოგეხსენებათ რუსეთიც და უკრაინა ჩვენი სავაჭრო მთავარი ერთ-ერთი, ნუ ყველაზე მთავარი არა, მაგრამ მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნებია და ამ ქვეყნებში პოლიტიკური თუ ეკონომიკური თუ საერთაშორისო საზოგადოების ეგრეთ წოდებული პრესინგული პოლიტიკის განხორციელების შედეგად გაუფ ასურებული ეროვნული ვალუტები ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს ჩვენს მომხმარებელზე და ზოგადად მომხმარებლის თვის ცხოვრების გაძვირებაზე. მათ შორის თურქული პოლიტიკა, რომელიც ადგილობრივი ლირის ხელოვნურად გაუფასურების, ანუ ადგილობრივი წარმოების, ექსპორტზე ორიენტირებული წარმოების ხელშეწყობაზეა მიმართული, ესეც გვაზიანებს. ამას დაემატა სულ გასულ კვირაში აზერბაიჯანში მანათის თავისუფალ
სურვაში მიშვების პოლიტიკა ერთ დღეში დაახლოებით 35% გაუფასურდა მანათი და ამანაც გარკვეულწილად მნიშვნელოვანი ნეგატიური გავლენა მოახდინა. რადიო ფორტუნას ეთერში არაკუსი. ეკასა ეკასა და შულთან ერთად.